განცხადებას პუტინთან დაკავშირებით თეთრი სახლი განმარტავს შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და აზუსტეს, რომ ბაიდენი რუსეთში რეჟიმის ცვლილებას არ ითხოვს, ცნობას სააგენტო როიტერი ავრცელებს. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ პუტინს არ უნდა ჰქონდეს უფლება, რომ გამოიყენოს ძალაუფლება რუსეთის მეზობლების წინააღმდეგ, ნათქვა მია განცხადებაში. სააგენტო როიტერმა ბაიდენის განცხადებაზე კრემლის რეაქციაც გამოაქვეყნა, სადაც აღნიშნულია, რომ ბაიდენის გადასაწყვეტი არ არის დარჩება თუ არა პუტინს ძალაუფლება.